გიგა, რას იტყვი, აბა bench rest-ი თუ slak challenge-ი? ორივეში ვაპირებ წესით გამოსვლას. უფრო მე მაქვს ეხლა რაღაცია წეპო. ძალიან მიხარია ისევ აქ რო ვარ, წინა შედეგებსაც. იმედი მაქვს რომ გავაუმჯობესებ. დღეს ვნახოთ რა იქნება, ძალიან გუშინდელი დღიდან მოტივირებული ვარ. ხო გამოვიდე და დავდო შედეგი. გიგა, ვნახოთ რა იქნება. რას ეტყვი დამწყებ პნევმატიკოსებს, ვისაც უნდა BCP-ს ყიდვა, შეჯიბრში მონაწილეობის მიღება, ნუ გამოცდილება არ აქვს და შენც შედარებით ახალი ხარ ჩვენს ჯგუფში აირგანში და ანუ როგორ გამოცდილება გაქვს და რას გაუზიარებ მათ? მათ გაუზიარებ რომ ახალ დამწყებებს, ვინც ახალი დამწყებები არიან, რომ ცადონ. ძალიან სპორტული, კაი ის არის სპორტული. როგორ ვთქვა? აზარტული უფრო. აზარტულია უფრო. ძალიან მომწონს. ვაპირებთ ადრე არც აი რაღაცნაირად არ მქონდა, მაგრამ ეხლა რაც თქვენთან ერთად შემოვედი აირგანში, ძალიან მოტივირებული ვარ, რომ ყოველთვის მივიღო შეჯიბრი და ამ ახალ მონაწილეებს და ახალ წევრებს ვეტყვი, რომ ვინც შემოვა, რომ მოემზადონ, ცოტა დავმუღამონ კიდე უფრო უკეთესად და ყველაფერი გამოვღოთ აბსოლუტურად ყველა შეჯიბრში, სროლაში. მადლობა გიგა. მადლობა გიგა, წარმატებებს გისურვებ. უკეთეს და უკეთეს შედეგებს და გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ და იღებ მონაწილეობას ბენჩრესტში. გაიხარეთ.